19-20 აგვისტოს სოფელი დაისეთვა ისე რომ საკრებულომ გასცა 70%-იანი დაზიანების ცნობა ხარიტონიშვილი ნუგზარის შესახებ ჩემი ოჯახის. ეს ცნობა წარმოადგინე და მათი მიმართვაც რაიონის გამგეობაში და მივიღე პასუხი რომ შევიდოდა სათანადო კომპენსაციის სიაში. დიახ, შევედი და სექტემბრის თვეში ავიღე 500 ლარი კომპენსაცია. მიუხედავად ამისა, განმეორებით კომპენსაციაში, რომელიც დეკემბერში მოხდა, არ შემიყვანეს სიაში იმის გამო რომ ეს ერთი ადამიანი რატო დაისეთვა. ერთი ადამიანი არ დასეთქვილა, დაისეთქვა მთელი სოფელი. სოფელი მოითხოვს ახლა, რომ შეიქმნას კომისია და კომისიამ შეამოწმოს ნახოს არის თუ არა სოფელი ისე დაზიანებული ნაკვეთები, რომ კომპენსაციის გაცემა მოხდეს. თუ არ შეიქმნა ეს კომისია, ასეთ შემთხვევაში ტელევიზორს ყველა უყურებთ. გზის გადაკვეთა ვეჯიცად შეუძლია და აქ ჩვენ არ გვინდა ამ ფორმით მივმართოთ. ჩვენ მივმართეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს, რომელიც სადაც წერილი ამ წუთშიც იქ დევს და 8 იანვარს არის შეტანილი ეს განცხადება ერთობლივი სოფლისა და ჯერ პასუხი არ არის მასზე გაცემული. ალბათ სოფელი გააგრძელებს ამ აქციებს ხვალად, თუ ინფრასტრუქტურის სამინისტრო ამ პასუხს არ გაგვცემს. ვენახინე გადაგიდნენ შამბზე ყველაფერი გენსოლი. რაც ეს ყველაფერი და ვენახინე კაცო. ადამიანი მაგარ არ არის კაცო. და გურჯაანიდან მოსულმა, როგორც საკრებულო სოფელს განუცხადა, ჯემალ შალვაშვილი იყო წარმოდგენილი აქ და თქვით, რომ ნაკვეთებამდე არ ჩასულა თალარები ნახავს, რომელიც აი ამ ტრასის პირზე. თურმე ოპელი ვერ შევიდოდა ნაკვეთებამდე. სახურავი, რომელიც წყალი ჩამოდის, რაიონში შევიტანე განცხადება და არ მომცეს პასუხი არც არავინ. გუშინ ვიყავი ხო და ერთ-ერთმა, რომელიც მივედი და ვკითხე, რომ მეთქი წამომძანდი და ნახეთ ჩემი ოჯახი და ჩემი სახლის ჭერი რომ წყალი ჩამომდის მეთქი და წადი ქალბატონო და სახლში მოვდივართო. მთელი დღე ვილოდე და კაციშვილი არავინ არ მოვიდა ჩემ ოჯახში.